ფილოლოგიის ლექტორი შევა გამოცდილ ლექციაზე რა და თქვენ ახლა თუ დებილები რა, არც ერი არ გესმითო და უნდა აგიხსნათო პრაქტიკული მეცადინეობა რომ ჩაგიტაროთო. არსებობს ადამიანის სამი გრძნობაო: გაკვირვება, გაბრაზება და განრისხება. ეხა ნახეთო და ამოიღებს ტელეფონს, პრაქტიკულად უტარებს რა, ღადაობა ლექტორია და ამოიღო და რაღაცა ნომერი რაც მოაფიქრდა დარეკა და ალო ისმენთო ვიღაცა პასუხობს. ალო გამარჯობაო, გელა მინდოდაო. არა ძმაო, რა გელა, რის გელა, აქ არავინ გელა არა ცხოვრობს. ეს ნომერი მე მაქვო და კაი ძმაო და ეს ხო გაკვირვებაო გაუთიშავს. ეხა ნახეთ გაბრაზებაო. ურეკავს კიდე. ეგენი ერთმანეთზე ისევ იმ ნომერს ურეკავს. ჩემო ძმაო, გელა ხო არ მოსულაო? არაო ძმაო, ხო გითხარი აქ გელა შენ ბიჭო გიჟი ხო არა ხარ რაღაცა. კაი ძმა გაუთიშავს და აი ეს იყო გაბრაზებაო. ეხლა უყურეთო, ისევ იმ ნომერზე რეკავს. აიღებს ის უკვე გაგიჟებული რომ რა გინდაო? ჩემო ძმაო, გელა რომ მოვალ, ეგრე უთხარი რომ შალვამ დაგირეკაო. და გადმომირეკოსო, შენი დედაც მოტა და შენი გელასიც და შენი შალვასიც და შენი ისე, შენი ესე და გაუთიშავს და გაიგეთ ეხლაო, აი ეს სამი გრძნობა არსებობს და ბოლოს ერთი კახელი ზის ჩათალახი კახელი და ესე რომ პატივცემულო. მაგას ნიკელი რა არისო აბა ადექი კახელო და მე მეოთხე გრძნობაც ვიციო. რა გრძნობაო და გამოყალეებაო. ეგ როგორაო და მიკანახე ეგ ნომერიო. ამოიღებს ეს კახელი ტელეფონს და ის უკან ნახებს აღკრიფავს და რეკავს. ეხლა უცხო ნომერია და ის გისმენთ პასუხობს. კახელი ეუბნეო, ალო, გაუმარჯოს ძმა, მე გელა ვარო და ვინმეს ხო არ უკითხიო რომ შალვამ გიკითხა თქვენი დედა. თქვენი დედა. რაც გაგიგე. საუ.